Magazin mit mir da rest saubrot Ring of Elysium ze sakmi ma shado uke beuri am brokerashi didi update-ები გამოვიდა პირველ რიგში გეტყვით იმას რომ დაემატა ჩვენი საყვარელი ინგლისური ენა ანუ აი აქ შეხვალთ პირველივეში და პირველივე არის language აი ჩვენ თქვენთვის ინგლისურ ენას და მორჩა აღარ დაგჭირდება სხვა არაფერი სოფტების გამოყენება ანუ ადრე სოფტებით რაღაცებით ვაკეთებდით კიდევ რა კიდევ ხო დაემატა მაგალითად აი ესეთი კვირის დავალებები აი ამ დავალებებს თუ შეასრულებთ მოგეცემათ ერთი ძალი ვარდისფერი აი ეს ყუთი რომელშიც იქნება აი ესეთი ნივთები ამ ნივთებს ანუ ზოგიერთი არის ისა რა ქვია დროებითი აი 30 დღე 30 დღე დანარჩენი პერმანენტი ანუ პერმანენტულად სულ მუდმივად დაგჭირდებათ შემდეგი კიდე რა არის ხო კიდე დაემატა ძალიან კასტომაიზი დაემატა თვითონ პერსონაჟის ძალიან ისე დეტალური რომელიც აქამდე არ ქონდა სულ 20 კრედიტი ღირს იაფია ძალიან ანუ როგორც ბატლგრაუნდში არის 3000 ეგრე არ არის აქ 20 კრედიტი ღირს ჩვეულებრივად და ნიულად შეგიძლიათ ჩაატარდეთ ექსპერიმენტები მოკლედ დააჭერთ აი ამას მე შედიხართ აი აქ და აი ესე უყურეთ ვირჩეთ აი ესე სახეები არის აქ ანუ პრინციპში ნახეთ იგი არაფერი ისეთი და მე უკვე აი შევდივარ დეტალიზებაში დეტალიზებაში აი უამრავი გასაწევი გამოსაწევია მეგობრებო 1000 რაღაცა და რაღაცა გავწევთ გამოწევთ ბევრი რაღაცები იცვლება ხედავთ ახლა თქვენ თვითონაც მაგრამ პირი წვირი მაგრამ ამერ ზოთავი დავანებოთ პირდაპირ აი ეს სახეზე შეგვიძლია მივიტანოთ მაუსი ხედავთ აი ეს ყველაფერი იმასება შეგვიძლია შევუცვალოთ თვალებიც მოყვანილობა ყველაფერია გავასუფოთ გავახდუნოთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ანუ ძალიან დეტალიზირებული აი მაგრამ წვირი ესეთი შეგვიძლია გავუკეთოთ რაღაცა ოპ და ნავი ძაგი პირი ლოყები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ მოკლედ ну вот сука თქვენს გემოვნებაზე როგორც გინათ ისე შეგიძლიათ აწყოთ თქვენი პერსონაჟი მეგობრებო და ხო კოსმეტიკა არის თვალების ფერის შეცვლა მაგალითად აქ მოუმატეთ ამას ფერს შევუცვლით აი ესე იქეთებია ფიქური რაღაც და ну მოკლედ ხდებით თქვენ თვითონაც თვალების ჩრდილები შეგვიძლია აღვოცნოთ ტუცსაცხები სხვადასხვანაირი და უცეთ რაღაც წერილი დღეს დააჭიროთ მე ნუ ახლა მე თქვენ დააჭერთ save persons და მე დავაწერე ახლა cancel-ს იმიტომ რომ არ მინდა ამის შენახვა ამის გარდა მოკლედ დაემატა ორი ახალი იარაღი თამაში მეგობრებო და ასევე დაემატა airdrop-ები აი ზემოთ იქ საჰაერო ბურთი რომ მოფრინავს ეგ არის airdrop-ი ეხლა გაჩვენებთ ახლოდან როგორიც არის. მაგრამ საკაიფო კვერცხია. ზა ორიგინალური, მოკლედ, ნახოთ ახლა რა გვაქვს, რაღაცა снайперია, მაგრამ ეს დიდი გადასალები არაფერი არა, რა ვიცი, airdrop-ში რატო გია. მე მგონი ეს თულეს კარგი არის, კაცო. არა, არ მგონია რომ ცალცა გადასალები იყოს. ხო, მოკლედ, აი ესეთი ის არის სიახლეები. თან როგორც ვიცით, მეგობრებო, ეს ისა რა ქვია? ჩვენი პაბგზე თან შედარებით, რა ვიცი, მგონი ორჯერ ნაკლები რესურსები ჭირდება კომპიუტერს, ისე რომ თუ პაბგს არ გიკაჩავთ, თავისუფლად შეგიძლიათ ეს გამოიწეროთ და ამას გაგიკაჩავთ უეჭველი, ითამაშეთ თავისუფლად. ხო. რაც შეეხება ეს აი ამას, ესე იგი, ეხლა გასწავლით მე უკვე თქვენ როგორ უნდა გამოიწეროთ საერთოდ, როგორ დააყენოთ, დაინსტალიროთ ეს თამაში შემოკარგებულ. ესე იგი, როგორ დავაინსტალიროთ? ყველაფერი არის ძალიან მარტივი, შემოკარგებული. ჩვეულებრივ Google-ში ჩაწერეთ Google-ის ადგილში Garena. არავითარი სიტყვა არ არის და პირველივე იქნება ალბათ ესეთი Garena-ს დააჭერთ, შეხოთ აი ამ
მის საიტზე და აუცილებლად აუცილებლად იმ პლატფორმებიდან გადმოიწერთ PC-სათვის, აი გარენა PC. ესე დავაჭერ download now-ს. ჩამოიწერს. სანამ ეს აქ იწეს, მეგობრებო, თქვენ გადადიხართ იქვე წინა გვერდზე სადაც იყავით და აჭერთ account-ს. Register new account. შეკავთ იქ სახელი, ნიკი, მოკლედ პაროლი, ელექტრონული ფოსტა და ახლა შეხედეთ აუცილებლად აი აქ უნდა იყოს სახელი Singapore. აჭერ register now და დარეგისტრირდება. ამასობაში უკვე იმან გადმოიწერა. შემოგარჩევა ეს პლატფორმაზე გადმოიწეს პლატფორმას. სადაც შეიყვან თქვენს უკვე რეგისტრაციისას დაკეთებულ მეილს და პაროლს და ნუ გეკნებათ ასეთი თამაშები. ოღონდ ახლა უკვე თავიდან შეიძლება თქვენთან ეს როე, აი ეს როე არ იყოს, იმიტომ რომ გააჩნია რა ქვეყანაგანაც არჩეული. სწორი ქვეყნის ასარჩევად მეგობრებო, აჭერთ აი ამ კბილანებს. უყურეთ ახლა მე მიდგას აქ ტაილანდი თუ არ გიდგათ თქვენ როეს ვერ ნახავთ იმას ლაუნჩერში. აი უყურეთ აი შევცვალოთ ახლა უყურეთ, ჰოპ. და აპა ფაფუ სადაა თქვენი როე? სადაა? აბა მანახე როე და მანახე არ არის როე და არ არის შემოკარგებო. გადავაყავ ის ტაილანდზე და ოპ. სასწაული როე უკვე არის. მოკლედ დააჭერთ მე ამ როეს. და აი აქ ის პლეისტაც თავიდან დაუნლოდ გექნებათ, ჩამოიწეს რაღაცა რაღაცა და ნუ შეიძლება ჩვეულებრივად ითამაშებთ. ხო, აი ეს არის არავითარ ის თულამაში არ არის და არ გამოიყენოთ არავითარ ის ოპტიმის სხვა მეგობრებო, იმიტომ რომ ძალიან ანუ გეიმ თამაშის ფაილებში ყველანაირი თულები შეტანა ბანი იჯება და მას ძალიან დიდ ყოველას აქცევენ უკვე ახლა ძალიან დაძდებენ ჩიტერებს. ესე იგი, ახლა გასწავლეთ ახლა მე თქვენ როგორ უნდა გაიგოთ თქვენი პინგი აზიის სერვერებზე. მოკლედ შევდივართ აი აქ კორტანას საძიებულში, ანუ კორტანა ვინც არის ჩვენ ამაზე უკვე წინა რა ვიდეოებში ვისაუბრეთ. ჩავწერთ CMD და აი აქ მარჯვენა კნოპკით აუცილებლად უშევთ ადმინისტრატორის უფლებებით და აი აქ ვაკოპირებთ აი ამ ხაზს, აი ეს რაღაცას ვაჭერთ ამის შემდეგ enters. ამ ყველაფერს მე დაგიტოვებთ ქვემოთ აღწერაში, მეგობრებო. გადავავლეთ თვალი და ისარგებლეთ. მოკლედ ვაჭერთ enters და ჰოპა ჩამომიწერს ჩემს ping-ს ASCII-ს სერვერებზე. ანუ აი 271-დან 71-ზე ტონავს. რა თქმა უნდა, ეს შუტერისათვის 271 ბევრია მაინც, მაგრამ ну, სულ არარაობას ახლა 400 და 300 ჯობია. ხო, სულ ეს იყო მეგობრებო, ისე ვთქვი და აქვე და პოლოზე გეტყვით, რომ თუ ვიდეო მოგეწონა, რა თქმა უნდა, უბრალოდ დაალაიქოთ, უნდა გამოიწეროთ არხი თუ გამოწერილი არა გაქვთ, თუ ზანზალაკი თვით დაჭერილი არა გაქვთ, აუცილებლად დააჭერთ ზანზალაკის ბლაკს, იმიტომ რომ არ გამოგცეთ სხვა ვიდეოები, მე კი ამით დაგემშვიდობებით, დიდი მადლობა ყურადღებისათვის, აბა თქვენ იცით, მომავალ შეხვედრამდე და ნახვამდის. კარგად, მოგზანდებოდ, ჩემო კარგებო.